გომბორი, ახაშენი, მუკუზანი, ძირკოკი, კარდენახი, ანაგა, ვაქირი. ეს იმ სოფლების არასრული ჩამონათვალია, სადაც მძარცველმა სალოცავებში განთავსებული შესაწირი ყუთები დააცარიელა. წაღებულია ფული, ჯვრები, სხვადასხვა საეკლესიო ნივთი და ბიბლია. კურიერი პიესმა გაარკვია დამნაშავის ვინაობა. ის გორში მცხოვრები კობა კობერიძეა, რომელიც უკვე დაკავებულია. ექსკლუზიურად მოვიპოვეთ ბრალდებულის ჩვენებაც, სადაც ის დანაშაულის ყველა ეპიზოდს აღიარებს. ეკლესიების გაქორდვის განზრახვით თბილისიდან კახეთის მიმართულებით წამოვედი ჩემს სარგებლობაში არსებული ავტომანქანით. დანაშაული ჩადენილი მაქვს რამდენიმე მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მდებარე სოფლის ეკლესიებში. მათ ადგილმდებარეობას ვადგენდი ტელეფონში, Google-ის საძიებო სისტემით. სპეციალური ხელსაწყოთი ვტეხდი შესაწირ ყუთებს და ვიღებდი თანხას. ასევე დავეუფლე სხვადასხვა საეკლესიო ნივთებს.